საქმე და სამინისტრო მარასამთავრობო სექტორი სამალავებში აღმოჩენილი ფარულად გადაღებული კადრების ანახავად მიიწვია, რასაც მაშინვე მოყვა არაერთგვაროვანი შეფასება. ჟურნალისტებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენელთა ნაწილი მიიჩნევს, რომ კადრებში მათზე ასახული ადამიანების იდენტიფიცირება შესაძლებელი იყო, ამასთან შეხვედრის მონაწილეებს ეკრანზე ნანახის დაფიქსირება შეეძლოთ. ნაწილს კი მიაჩნია, რომ ჩანაწერების საზოგადოებისთვის ჩვენება დანაშაულია. Shinagan Sakmeta Minister Masamegroloshi Samalawebshi aghmochenili video pirebi arasamtavrobo organizatsiebis armomadgelebsa da media organizatsiis khelmzghonelebs piradad gaatsno. Saministroshi mitsvel ustumrebs tsamebisa da damtsirebis amsakhveli 2:30 tsutiani epizodi achvenes. Video chvenebis daqebamde mitsvelulta natilma shekhvedra protestis nishnat datova. Shekhvedridan gamosuli jurnalisti David Mchedlidze ki fikrobs, rom kadrebidan pironebis amotsnoba shesadzlebeli iqo. შესაძლებელია მიწუმეთეს ერთ-ერთ კადრში კარგად ჩანდა გამოკვეთილად სვირინგი ადამიანის სვირინგი ახლა ყველას თავისი გემოვნება ხო ზოგი როგორი სვირინგი აქვს ზოგი როგორი ჩვენ შევედით სამინისტროში ისე რომ არავიშავე მოწმები ვართ თავისუფლად შევიტანეთ ჩამწერი აპარატურა და იცით რომ ერთი მობილური აპარატის კი საკმარისია დღეს რომ კადრები აიღო ადგილზე არც შესვლის და არც გამოსვლის დროს არავის შემოწმები ვართ. მინისტრმა გაგვაფრთხილა ნამდვილად, რომ გთხოვა უფრო სწორად, რომ კადრების გადაღება არ მომხდარიყო. ფაქტი სამოქალაქო სექტორმა არაერთგვაროვნად შეაფასა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლის აზრით, ამ კადრების ჩვენება და მისი ხელმისაწვდომლობა მიუღებელია. გვანცა დავითაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ ქმედებას სამართალ დარღვევა დაფასებს. ამ კადრების განადგურებაზე დასწრება და იმ ადამიანების მხრიდან ამ განადგურებაზე დასწრებაზე ხელმძღვანელობა, რომელიც შეიძლება იყოს ჟურნალისტები თუ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ესეც მიჩნეული უნდა იქნეს როგორც სამართალ დარღვევა, რადგან ჟურნალისტობა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლობა არ ნიშნავს იმას, რომ შენ უნდა გქონდეს სხვა ადამიანის პირადი ცხოვრების შესახებ ამსახველი კადრებზე რაიმე ტიპის შემხებლობა. აჭარის ტელევიზიის ჟურნალისტის ემზარ დიასამიძის განცხადებით, კადრების ჩვენება აუცილებლად უნდა მომხდარიყო. ჟურნალისტ სოფო ჟღენტის შეფასებით კი შინაგან საქმეთა სამინისტროს ფირების ექსპერტიზა უნდა განეხორციელებინა. მისი აზრით, ამაზრდენ იმასალების დახურულ კარს მიღმა ჩვენებით შესაძლოა ინფორმაციის კონფიდენციალურობა ვერ იქნას უზრუნველყოფილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს პროროგატივა არის, რომ თუ ესეთი კადრები მოიძია, რომელიც არის დანაშაულებრივი, მთავარი არის, რომ ჩაატაროს მისი ექსპერტიზა, გაგზავნოს კერძო საექსპერტიზო ორგანიზაციებში და თუ იმისთვის თუ ფიქრობს, რომ დობას ვერ მოიპოვებს საზოგადოების და ძალიან დიდი ინტერესი არის ასეთ ტიპის ვიდეოებზე, მაშინ უბრალოდ საერთაშორისო ან სხვადასხვა ორგანიზაციებში გაეგზავნა. საზოგადოება უნდა იცოდეს და არა ვთქვათ რომელიმე კონკრეტულმა ადამიანმა რატო უნდა იყოს დახარისხებული, ვინ იცოდეს და ვინ არ იცოდეს და თუ ვისაც არ უნდა ამის ნახვა შეუძლია არ უყუროს. გამოძიება უნდა დაიწყოს სასწრაფოდ და პასუხი უნდა აგოს ამაზე არა ერთმა და ორმა კონკრეტულმა პირმა, არამედ მთლიანად ხელისუფლებამ. საქმეთა სამინისტროში კადრების ჩვენების შემდეგ განცხადება ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭომაც გაავრცელა. ჟურნალისტური ეთიკის ქარტია შეშფოთებულია იმით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ვერ უზრუნველყო ვიდეოკამერებზე ასახული ადამიანების სრული ანონიმურობა და შეიქმნა როგორც მსხვერპლის, ისე მოძალადის იდენტიფიცირების საფრთხე.